ავტობუსები იყო სპრინტერები, ხალხი გადაყამა შესახვედრა წაგაშვილს და მეტი რა გითხრათ მე. რამდენი ავტობუსი იყო? 15-მდე ავტობუსი იყო, მიკროავტობუსი, სხვადასხვა კაი გაწყობილი, კაი. კაი ფორმატის ავტობუსები იყო. იშვიათობა არის მასეთი ავტობუსების. და დილით შეკრება ეს დილით. დილით შეკრება კომფორტი, ეს პირველად არ ხდება, კიდევ ხშირად ხდება მასეთი ამბავი გადაყვანა და მოკლანი. კიდე როდის გახსოვთ, როდის მოხდა ესეთ შემთხვევა? ეს იყო ერთი კვირის უკან. ერთი კვირის უკან საწაიყვანეს. ერთი კვირის უკან მაშინ საწაიყვანო, გონი იქ უფრო შეხვედრა მოხდა კახეთის მხარეს უსაღაც. ზუსტად არ მახსოვს. თქვენ აქ ცხოვრობთ, ანუ ხშირად ხდება? ამ მასში ცხოვრობ, ანუ ცხოვრობ და ხშირად გარშ დავდივარ ყოველთვის ამ. გიკითხავთ იმ ახალგაზრდებისთვის სადმე ყავთ? როგორ მიგიხავს მაგას ზოგი აცლაპარაკოს, იმიტომ რომ ცამას საქმეზე მიყავთ, თქვენ თვითონ იცით რომ არასაუბრობენ, რომ გაფრთხილებული არიან. იყვნენ სტუდენტები და სახელმწიფო გვაფინანსებს, მივდივართ ექსკურსიაზე ქუთაისში, რაღაცები შეიძლება მაღაზიაში. მე თერაპია დამნახე. იყვნენ მარშრუტკები, სტუდენტები იყვნენ და რა ვიცი, გავიდნენ მერე ყველა ერთიანად. ქუთაისში? ხო, ექსკურსიაზე მივდივართ. და ეს რომელი დაფინანსებით ხდება ამ ბავშვების გადაყვანა? ფილიპი სამაჯობი რო არის რა ვიცი, საქართველოს მასშტაბით რო იყოს ის დასაქმება ის ბავშვები არიან. და ბათუმის მერია რამდენი გადაიხადა ამაში? ბათუმის მერია არაფერი არ დაგხვდა, პროექტი და როგორც ის დაასრულება რომ მოხდა პროექტი, საჩუქარი ბავშვი გაუკეთეს. და ეს ტრანსპორტი? ტრანსპორტი ვისია? ფილიპს მაგამოყო, ხო. და რა დაიხარჯა მაინც ამ პროექტში, რა თანხაა დახარჯული? ხო, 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 მარინა, მე მითხეთ, როცა გავხვალ ბავშვი, ხა მეყვები.